ხომ მახურტე რამდენიმე კვირის წინ 260 ლარი რომ გადავიხადე 2-3 დღის პროდუქტში. ნახოთ აქ რა ხდება. იოგურტების ნაკრები 10 ცალია და ღირს ევრო და 29 ცენტი. და მოვედით რძის სექციაში. ეს არის ლიტრანახევრიანი რძის ბოთლი, რომელიც ღირს ევრო და 82 ცენტი. თუ აიღებთ მთელს შეკვრას, რომელშიც არის 6 ცალი ლიტრანახევრიანი ბოთლი, მაგ შემთხვევაში მოგიწევთ 10 ევროს და 92 ცენტის გადახდა. და სხვათა შორის შეგიძლიათ დარწმუნებული იყოთ აბსოლუტურად, რომ არავითარ შემთხვევაში ეს კინტილნაჭამი ძროხის რძი არ იქნება. კარაქი 250 გრამი 2 ევრო და 99 ცენტი. რაც შეეხება მარგარიტს, ეს არის ევრო და 59 ცენტი. ხილის იოგურტი 69 ცენტი, ანუ ევროც კი არა. 1 კილო შაქარი 99 ცენტი. ჩვენ რამდენს ვიხდით? მოვედით მაკარონის სექციაში. ანუ 1 ევროც კი არ ღირს, 77 ცენტი.